15 წლის ვიყავი, როდესაც დამცინოდნენ ჩემს წონაზე. ხურა ძროხახარ და რას გავხარ, ძალიან არ მხიბლავდა ის ფაქტი, რომ ესეთი სიტყვებით მომართავდნენ. მაშინ გავაცნობიერე, რომ ჩემზე ძალადობდნენ ფსიქოლოგიურად და ძალიან იმოქმედა ამან ჩემზე. ყველაფერს ვცდილობდი იმისთვის, რომ დიეტაზე დამდგარიყავი და დავკლებულიყავი, თუმცა ვერ ვახერხებდი, ვიკლებდი, მაგრამ ორიმდენს ვიმატებდი. სახლში არაკომფორტულად თავს იმიტომ ვგრძნობ, რომ გონია, რომ ჩემზე მეტად ჩემი ძმა უყვართ და ეს არ მსიამოვნებს. იმიტომ რომ იმისგან უფრო დიდ პატივის თემას და სიყვარულს გამოხატავენ, ვიდრე ჩემზე. სახლიდან წასვლაზე მიფიქრია და წავედი კიდეც, სამი თვე ვიყავი ემიგრაციაში, თუმცა იქაც არ ამცდა ფსიქოლოგიური ძალადობა. სახლიდან წასვლა იმის გამო გადავწყვიტე, რომ ყოფილიყავი დამოუკიდებელი, არავისზე დამოკიდებული არ ყოფილიყავი. იმის დისკომფორტი მქონდა, რომ მე არ მუშაობდი და ვიყავი მამაზე დამოკიდებული. არ მინდოდა, რომ მასზე დამოკიდებული ყოფილიყავი. მუშაობდი დამლაგებლად, მიწევდა ქვაბების ხეხვა, ტაფეების ხეხვაც და პანდემიის გამო დაზარალდით. დისკომფორტს გძნობ ისევ იმის გამო, რომ არ მაქვს საკუთარი შემოსავალი და ვერ პატრონობ საკუთარ თავს. ძალადობა მარტო ფიზიკური არ შეიძლება იყოს, ეს შეიძლება იყოს სიტყვიერი. ანუ ქალები უნდა გაძლიერდნენ ერთმანეთის გვერდში დგომით და ერთმანეთს უნდა დაუჭირონ მხარი. იმდენი რამ გამოვიარე ამ 23 წლის განმავლობაში, რომ ვფიქრობ, რომ ვარ ძლიერი ადამიანი და არ ვისურვებ, რომ რომელიმე ქალზე იძალადონ და რომელიმე ქალი გაჩუმდეს. დუმილი თავად დანაშაულია. ვცდილობ თავი დავიმკვიდრო, მქონდეს ჩემს ქვეყანაში სამსახური და არც ერთი ადამიანი არ იყოს ძალადობის მსხვერპლი.